ეგ რაც კიდევ ეგ სურათები, გოგო ქერა გოგოეთა რო კიდევ ჩემი სურათები. ფოტოშოპებია. ფოტოშოპებია თუ რაც არის, ეგენი აიღე. თორე ცუდად წაგვივა საქმე ერთმანეთში. მოგმართავ შოთო, ეხლა მომისმინე კარგად, ჩემ მეუღლეს არ ეს სიამონა, ეგ იუმორია თუ რა არის, აღიზიანებს, რადგან მას ყავს ოჯახი, ყავს მეუღლე, ვცხოვრობთ ბედნიერად და ტკბილად. ჩვენი დუეტები, ჩვენი სიმღერები, ჩვენ გვეხება, მე და ჩემს მეუღლეს. ჩვენ ვართ ერთი ოჯახი და გვაქვს ერთი გაგება და სიყვარული და პატივისცემა და თანადგომა. გასაგებია, რომ ფოტოშოპებია, არ სიამოვნებს ვიღაცა გოგოების გვერდზე ჩემ მეუღლეს გადაღებული, აჭრელებული ტიკტოკი. თუ არ აიღებთ, ჩვენ ჩავდივართ უკვე თელავის პოლიციაში, წერთ განცხადებას. და ვინც დადო ეგენი გაარკვევენ და მერე უკვე იმათ მოეკითხებათ თავიანთი დანაშაული. კიდე გელაპარაკებით. დაუნგრევს უჩას ვინმე ოჯახს? ოჯახ ვერავინ ვერ დამინგრევს. და თვითონ დეენგრევა თქო ცხვირპირი და ყველაფერი.